აი ეს პოლიცია მოგვსილდა ეხა. ეხლა დაურეკოთ ლესტერს და ჩვენი მანქანა თუ ყავს მზად. ლესტერ, აშვები? აა ბიჭებო, გელოდებით ხო გაქვთ მშვიდობა? ჩემამდე მოვიდა უკვე ყველა გაგიჟებულები რა იკავენ, რა ხდება, რა ხურს ჟლეტაო კეტოზეო. ამ რუსებას უკვე გადაგუარეს ალბათ ქალაქსო რა, მე ვეუბნები რომ იქნება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ესე იგი დაგირეკეს. კი ბიჭო, დარეკეს. რა ვიცი ჩემი იაკუძამ დარეკა იქიდან, იტალიელებმა დარეკეს. სიცილიიდან დაგვირეკეს და რა ვიცი გიჟე რა. კაი, ლესტერ, მო ტელეფონზე არ ველაპარაკოთ, ეხლა შენთან ახარ ხო? კი, აქა ვარ. კაი, მოვალ 2 წუთში. დავაი, მიდი. ესე იგი დარეკეს და შეწუხდა უკვე ხალხი, არა? ეგ არის, ბიჭო, თუ არ გამოვაფხიზლე ცოტა წინავ. ესეც აქ ლესტერის ტერიტორია, სადაც ბიჭო, ეს ჩვენია? ოპა, ზუსტად ის არის, რაც Black Mamba შეეფერება. ხო არ გადავ ლესტერს ვთხოვე, რომ რამე ჯავშან ტრანსპორტიორი გაიჩნდა, რითიც რუსებს დაუპირისპირდებოდი და თან იმ რუსებს დიდი ოქრო მაიკლის სახლში, იმიტომ რომ შევამჩნიე. მეორე სართული უჭველი კატენილი ექნება, მათ შტაბი აქვს, ძალიან ბევრი ოქრო ფული და ყველაფერი ექნება და გვინდა ტრაილერი, ერთის ამას ავიღებდით. და ლესტერმა ნახე რა გაჩითა? აა ბიჭო, მოგწონს? სააღოლი მენა. მესმინე, ეს ჩემზე იყოს. ჯუქნით ამას. რა? ჯუქნით. მე ჩემ მოგასებიან ეგროსები, ამიტომ მინდა რომ ჩემი სული შევიტანო. ეხლა მე ცოტა რადიკული მაქვს წელი მაწუხებს. ოსტრეოხონდრიზი და რაღაცეები მჭირს და მაგით ვერ დამუვალ, ხო იცი, სულ არ შემიძლია, მაგრამ აქედან დაგეხმარები. აი ბიჭო, გამანებე თავ. ეს რა არის? იგი მეორე პრინციპ გარე თუ გინდათ, თუ გინდა ეს ჩაატარ. მაგრამ თქვენ თქვენი გადასაწყვეტია, რა ის უბრალოდ მძიმეა ჭარავერ დადის. რას ამბობ, ანუ არჩევანზე გვაქვს, ერთი შეგვიძლია ეს ავიღოთ და ეს ძალიან მაგარია, მაგრამ მძიმეა ჩქარავერ დადისო, არა? ბიჭო, რა თქვი და ეგ ის კაია რა. არა და ამით რო რამე ავაყირავებდით ყველას. ესეც კაი, ამითაც უბრალოდ დაიდაკები თუ რა აფეთქებ რა ყველას რა. უკან პრინციპში იარაღები აქვს მოდამაგრებული, რო რამე და პოლიცია თუ გამოგეკიდება, მაგიდან ისვლის ავტომატურად რა. შიგნით ჩვეულებრივ რომ ყველაფერი შეგიძლია ჩამალო. ანუ მაიკლის სახლში ხო რუსებს შტაბი აქვს გაკეთებული, სადაც ის ტიპი ცხოვრობს რა, პაული. და იქ წინაზე რო შევედით, იყო ძალიან ბევრი ოქრო და რადგანაც ეხლა ამ ხელა რესურსები ჯობია რომ ანუ მაგ პაულთან ერთად წამოვიღოთ მაგის ოქროს და შევალაგოთ ყველაფერი ამ ტრაილერში რა. კაროჩე ბიჭებო, მოიცით ვინკე. აბა თქვენ იცით, იმედი მაქვს მოახარეთ ამ ყველაფერს. კაროჩე, ერთი კაცი წინ დამიჯდეს და ორი პრინციპკაში რა. ზევიდან რო დავდგეთ? პრინციპში ზევიდან შემოდექი თუ გინდათ. Black Mamba CS:GO ფასზე, CG-ც 1, 2, Big-იც აქ არის. და თითოეული Black Mamba-ელი თუ გადახვართ კომენტარებში აპენულ ლინკს და გაივლით რეგისტრაცია CS:GO ფასზე. საჩუქრად მიიღებთ ერთ რენდომ кейს უფასო, სადაც ნებისმიერ ფასიანი სკინი შეიძლება ამოგივიდეთ. ერთი ცენტრიდან დაწყებული ბევრი. დავაი, აბა თქვენი საქმე თქვენი იცით. დავაი, დავჯექით. ოპა! აქ მევჟები რა გასარი ძმაო. სიჯი იმენა ჩახტა ეგრევე. ძმაო, ეგ წელი მაწუხებს, ცოტა ზევით გამიცივდება თო. კაი ბიჭო, რა გაწუწუნებს. დავაი, შემოჯექით. ო, აგერ დავждები მე. კაი ბიჭო, რა ჩაჯეჭკილები ვარ თო. კაი რა. მაშინ მე ჩამსვით რა მან. აი ამო, კაი დავჯექი ამას გვერდით რა გაეწყობა რა. ზო, ეგ არის ვარ მეც. ეგ არის რა, ყველა ჩავეტიეთ, კაი დიდი ისა აქვს პრინციპკა შიგნით დაბრუნილია თან და ზევი ცოტა საშიში იქნებოდა ამათი ჯდომა. დავაი, აბა ბიჭებო. დავაი, ლესტერ, წავედით. ნახეთ ან რას დადის? ბიჭო, გინდა ძალიან მაგრა დადის ეს თან. ოპა, დაძაბულობა იმატებს. აა ბიჭო, ხო არ ნერვიულობთ? გამატარეთ. ვინა ბიჭო, მე ნერვიულობ? აი ნახე თან აგერ ამ პრინციპკას უკან ისინი რო აქ ავტომატები, ეს იმენა მაგარია, გამოგეკიდება ვინმე და ესეც აწევს თავის დროზე ჰაერში და წინაც აქვს თაში ავტომატი. არა. გამატარეთ. წარმოიდგინეთ ერთხელ ქალაქში გადიხარ და ესეთი რაღაც მოძრაობს. იმოძრავეთ. გამატარე რა ბიჭო, გამატარე. ნახე ჩვეულებრივად ყველაფერს წევს. აზრი არ აქვს წინ ვერაფერი ვერ აჩერებს ერთ მანქანას. გამატარეთ ძმებო, გამატარეთ. გამატარე შენც. აბა ერთი დატაკებაზე ვცადოთ როგორ მუშაობს. უფ. აზრი არ აქვს, ვერაფერი ვერ აჩერებს. პატარა მანქანაზე. ანუ всё რა, მთელი ქალაქი არის ჩვენი ფაქტობრივად, ვერაფერი ვერ, აი რაც არ უნდა გადაგვიდგეს წინ, ვერაფერი ვერ გაგვაჩერებს. ეგ არის. всё, წავედით ახლა პაულისკენ. პაულის დაიმახსოვრეთ, რომ გაქცევა შეეცდება, უეჭველი თავს გვასრულინებს რა და ევსრულეთ ფეხებს შენ სადმე რომ დავარტის და მერე გამოვაფხიზლეთ რა. თავში არა უნდა გაითვალისწინეთ. ოკეი. ოპა, დღევანდელ ვიდეოში ზოგადად რასაც ვაკეთებთ, ეს მგონი მთელი Black Mamba-ის ისტორიის მანძილზე არსად არ მომხდარა, რომ ესე ერთ დღეში Black Mamba-ს ყველაფერი აიღო აბსოლუტურად. გამატარეთ. იმოძრავეთ. ეგ არის. მაიკლის სახლი არის აი აქეთ. ავიღეთ ეს ყველაფერი აქ. პაული რო რამე პრინციპკაში შევაგდოთ უკან. გამატარეთ. და ესეც მაიკლის სახლი. მოემზადეთ ახლა. ჩვენ მზად ვართ. ხალხო, თქვენ მოემზადეთ და ალაიქეთ ვიდეო. ოკეი, შევედით ახლა აქ ესე შიგნით. პრინციპში ეს ვერ ეტევა აქ, ხო? თუ აუ, ეხლა რა გავაკეთოთ? მზადნი უნდა მივაყენოთ მაშინ უეჭველი, თორე სხვა გზა არ გვაქვს. კი, ჯობია. შევიდა ესე, მიდი რა, ისე გაიღე რა. მაგრამ სწორად თუ შევალთ კაცო ჩვეულებრივად დაიცადე. აი ესე ლამაზად სწორად ჩვეულებრივად შევეტევით. ესეც აი ესე ძალიან კაი და პაული დგას ეგერთო. რა ხდება, რომელი ხარ მანდ? შეიძლება ჩვენი გვირთია. დაიცადე ერთი დაუსიგნალოთ. ვახ, რომელი ხარ მეკი შენ ბიჭო, მან არ გესმის, გამოდი აბა გარეთ აქეთ. ვახ, ვინები არიან ესენი თო? დაბრუნებულად ან ხო არ ჩამარ, ჩავიდეთ? ჩავიდით. წამო. ეხა ნახე სიურპრიზი. გამარჯობა პაულანერ. რა ხდება? არაფერი, ბატონო პაულ, ისეთი, მოდი აქ, მოდი, ესე წავიყვანეთ და ეხა დაელოდოთ შიგნიდან გამოვლენ უეჭველი. ოი, აი გარბიან. მოდი აქ, მოდი, სად გარბიხართ? მოდი აქ. მაგარი დაცვა ყავს იმენა ტიპს. შიგნით არ შეხვიდეთ, შეიძლება რამე გვესულონ შიგნიდან. I've seen travelers and cabin crew. მოდი, სად გარბიხართ? მოდი აქ. მაგარი დაცვა ყავს იმენა ტიპს. შიგნით არ შეხვიდეთ, შეიძლება რამე გვესულონ შიგნიდან. მიდი, გაზღვრ. სად არიან ტიპები, არ ჩანან? ოპა, აი ჩამოდიან, მოდით აქ, მოდი, აქ ცეცხლი გაგვიხსნა იმან ზევიდან, მაგრამ არა უშავს. ახლა ვიღაც გვესმის ეგ ერთიდან. გამო ძმა, გამო, აზრი არა აქვს მან ყოფთას. აგონ, არა ის კიდე, მოდით აქ. აღარ არიან? ესადე. ეს გამოვაგდებ ცოტა ხანი მაგათ გარეთ. წავიდა, მიდი. ეგ არის. პრინციპი გავაღოთ. გავაღოთ, მოდი ამის პრინციპი, პაული შევაგდოთ შიგნით. აი ესეც ესე. მოდი პაულანერძია. წამოდეს ძმა, წამომყევი. ესე ცოტა მძიმე კია, მაგრამ ხო არ მოგიდოთ ხელი. არა კაცო, განები შევაგდებ ამას ახლა მე ამას პირდაპირ აი აქ, ვახ ჩემი. მაგრად შევაგდე. всё, ეგ არის. წავედით ახლა გამოვზიდეთ მაგათი მთელი ავალდიდება აქედან სანამ პოლიცია მოვიდა პრინციპში არ გაბაზრებულად ეს ამბავი და იმედ მაქვს შიგნით კიდე არავინ არ არის. წამოდით. ცოტა სისხლი კია, მაგრამ არა უშავს. ვახ. აუ, მე გადავები აქ ყველაფერი იჭვის თო. მეორე სართულიდან მაინც მოვასწრო ახლა რაღაცების ჩამოტანა. აქ ექნება თუ ეჭველი რაღაც. არის რამე? აქ რა არის იარაღების რაღაცებია ცეხი. ოპა, აი ძმაო მესმის. აი ეს თუ ეხლა ავიღოთ, ჩავიტანოთ ესენი დაბლა, გავაგზავნოთ რა გადაღება, თორე აზრი არ აქვს ეხლა მას სანამდე გვირბინო ესეთო და ეს სახლიც იწვის აქ მეღადავები, მაგრამ მთავარი ეხლა ვინც არის პაული ჩვენთან არის. აი შევაგდეთ ეს ტრაილერში და ესეც ესე მოკლედ პაული აქ არის. ოქროები გამოვიდანეთ დაბლა, ფარეხში იყო ძალიან ბევრი და ორი ადუნი კი არა და შეკვრა ყუთი. დავაი წავედით. ჩვენ უკან დავждებით ისე თუ გინდათ. პრინციპში ერთი ორი კაცი უკან დაჯექით. ან წამო კაცო ჩამიჯექით მე რა პირდაპირ მანქანაში რა უკან სად იქნებით იქ. დავაი დროს დაჯექით. სო ეგ არის მოხიეთ უკვე ნენელა ბონი მოდის პოლიციაც. ნენელა პოლიცია მოდის არა, 4 ვარსკვლავზე მოდის უკვე პოლიცია და ეხლა დაიწყება იმენა რაც დაიწყება და გავედით გამატარე რა ერთი წამი რა სახანძრო ეხლა შენ მინდიხარ რა აქ. გამატარეთ, აუ მოვიდნენ სო. წავედით. გავარდ, მოდით აკა. ოპა, აქედან იმენა რა სროლა წავიდა, ნახე და წავიდა, ბიჭო, გამატარეთ, აუ, მიღადავები ტრაილერიდან, ნახე, უბრალოდ შეხედეთ. აუ, ვეღარ ვცუნთქავ იმენა ამ იარაღის იმით, TNT თუ რაც არის რა, ფითილი თუ რისი სუნიც არის. ოპა, ვთვლად. წავედით. 1 მილიარდის ის მოვიდოს მაინც ოქრო. მილიარდის არ ამგონია, მაგრამ აი რამოდენიმე მილიონის ოქრო და ძვირფასეულობა კიდოს უკან ტრაილერში. გამატარეთ, 4 ვარსკვლავი პოლიცია არა უშავს. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ტრაილერი, რომელსაც ალბათ ვერაფერი ვერ გააჩერებს და ერთ-ერთი ხო რა წინ დაგვრჩენია, ეგ არის გაქცევა. და უბრალოდ დაწერეთ კომენტარებში ესეთი ვიდეო სადმე თუ გინახავთ GTA 5-ის ისტორიაში. გამატარეთ. იმოძრავეთ. აუ რა კაია ბიჭო, ესე ტრაილერი ვერაფერი ვერ აჩერებს საერთოდ გზაზე თო. რაც არ უნდა ეხლა წინ პეტერები დაგვიყენონ, წესით ყველაფერს გადავუვლით. ვახ, ამის გადაბრუნდით, მაგრამ არა უშავს, სტაბილურობას აქვს აშკარად. აი ნახე, ვისი იმედი დააყენე ეგ რაღაც აქ ბიჭო. გადი რა, წადი რა, სახლში შვილები არ ყავს, გელოდებიან. ოპა. იმოძრავე ძმა, იმოძრავე. ეგ არის. წავედი ჩილიათისკენ. და ვიდეოს გაგრძელება იქნება მომდევნო ვიდეოში და ავიყვანთ ეს თუ 10,000 ლაიქზე დააჭერეთ აბა წითელ საფრთხე ღლაკს რომ მომდევნო ვიდეო გამოვიდეს ხვალვე. მაგრამ რა მეორე ვიდეო თო 5 ვარსკვლავზე გვიკიდა პოლიცია რა GTA 5-ში კაი ხანია ჩვენს ეპიზოდებში არ მომხდარა ბიჭო ამდენი პოლიცია სად წავიყვანოთ თო? სახლში ჩემთან სტუმრობ რა ვიცი. ცოტა დაგვაქვს საქმე მაგრამ ერთ-ერთ გულს კი არა და თავს ეხლა იმით ვიშვიდებ რომ ესეთი.